Fondácias, Komisas, Sabuz ve Sufris, Nasyonali Mozraobam, Taromelic Tidovs Kulao, Tavisi Zueli Metodebit, Tavisi Zueli Şesazılobebit, İse Akhalı Bedrova Çavukaro Sabuz Veli, Da Şüdobiyani Politikuri Veli, Kada İdanos Saladırı, Saladırı Hılzı. Rasas Tavis Tavadiya, Unda Daupiris Mides, Sazogadebiuri Azri, Anot kendi azı ki diyoruz kendi kanı sazri. Rastasında daha bir isim de sazoga diye var. Atma ondan şu da bir anat. Ta arayış sevgorus mat surt. Arayış sevgorus ama zit kovda tavis droze. Mati etti suliyeli lideri. Rom ori kuamitçi. Çünkü bu da imi satış rom. Lakat keba da imsa kure bine tavisi beladizgan. Ara bedim şu da bir anat. Kaçın koniyerat. Kaçın koniyerat. Ta çürbaso mevobre bostoret. Çöni şezahili. Trevandeli çöni akciya. İkne basave. Eti gadat moli nabi cüise. Uvarisken. Uvari caladobas. Uvari konfrontasiyas. Uvari umubedurebas. Onosats. Umuzadems. Nasıl mozrağıma. Esari çöni idente bitsi nambe galaşma. Esari çöni hırsa bitsi nambe galaşma. Evet antmine buyurum. Ama çöni buyazım. Tamat. Sırtınız uvatmet. Sırtınız. Ama azirlips. Mozaz kariyat gasuli, mozaz istusi. Nacionaluri mozaz ara vitaşım tevashi araris, katuli ostebiz opozitsiya. Es aris tkuili. Nacionaluri mozaz aris, katuli sahem tipos. Katuli sahem tipo evrebiz opozitsi. Yiz opozitsiyaşi çavudga katuel erz, yiz opozitsiyaşi çavudga hirsebas, yiz opozitsiyaşi çavudga tavis kiriş martortan etat, çavudga Siketez asikvarus. Çvenma cinaprebma langarze dasmuli kadmokces betkruli tanjuli bravalcer motkhuebuli sakartvelo moaktsia 1999 tslamde da zviad gamsakhurdia ise vhtis nebit vozebuli kartveli eristvis gaudzva kartvelers გავიხსენოთ ქართველებო როგორ გაერთიანდა მაშინ საქართველო კაცი ქუდზე გამოვიდა დაიწერა სიმღერები აი ეს პატრიოტი ქართველები მინდა საქართველოში აი ეს ტრადიციები მინდა რომ არ წაგვართვან ვერ წაგვართვეს და ვერ მოვართმევთ მათ დღეს ადამიანები ჩემი უფლებები დაცულია და ამისათვის მადლობა ქართულ ოცნებას მოხალხეთა ხალხს გაუწევთ ნაციონალური მოძრაობა ჩემი ოპოზიცია არ არის ნაციონალური მოძრაობა არ არის საქართველოს ოპოზიცია კიდე ერთი მინდა თქვა ყველას მიშელზე დროს და სიცრუის მანქანას რუსთავი ჩემ პროგრესები და გამოხატე მე პირადად რამოდენიმე ჯერ ჩამწერეს მე დავაფიქსირე ჩემი აზრი რაც არა ერთ არ ყველა ქართულს მოუწოდო ამ სიტუაციის მანქანისკენ არა რუსთავი ნაციონალურ მოძრაობასთან არ იყო ეს 9 წელი სისლიანი რეჟიმი განმეორებას ემუდებიან მაგრამ ვერ ეპისებიან ამ სიამონებას ვერ მივანიჭებ არ მივანიჭებ იმიტომ რომ უნდა დამშვიდეს ერთდასაბამოდ საქართველოს დაწყნარდეს იყოს ნორმალური მართლაც და დემოკრატიული ცხოვრება ჩვენს ახალგაზრდებს მიეცეს ნორმალური სიცოცხლის ხოლმე აი ამას ამაზეა დღეს ხალხი შეიკრიბა რომ მოაყვალიდელ დღეს არ არის ეს ისეთი აქცია რომ ისეთი ბევრი ხალხი მივიდეს და რამე სენსაცია მოხდეს და მაგრამ მე მეშინია რომ თვითონ არ მოაწყოთ პოლიცია სისტემა არ დაიყვანოს მაგრამ გონია რომ დღეს გონიერი როგორც ყოველთვის პოლიცია როგორც ყოველთვის ნიშას არ ყავდა ნალბად გონიერი მაგრამ დღეს გონიერი პოლიცია ალბათ დაიცავს ჩვენს სიცოცხლეს დაიცავს უსაფრთხოებას რა თქმა უნდა და აღარ მგონია რომ რამე ექსესებს კონდეს ხალ ადგილ და აღარ მგონია ისიც რომ ბევრი ხალხი შეგროვდეს აი ის ის საფუძველია დღეს რომ არ ჩვენ შევიშლებს რომ არ გვინდა ქართველები ვართ და ნამდვილად არ გვინდა არც დაპირისპირება არც სისხლის ყრა ახლა შერიგებას ნამდვილად არ მიტყვი იმიტომ რომ სულ სისხლის ყრია თქვაც და მე მაგალითად მოხარული ვარ მომავალ ახალგაზრდებს მივცემ სიცოცხლის და ცხოვრების და ერთა სამუდამოდ დამთავრდეს ეს საქართველო. დღევანდელი აქციით ვაპროტესტებ ყვალიტელ დღეს 21 მარტს.
ნაციონალების მიერ ამ ეს ოპოზიცია კი არ არის გვანდელი ხელისუფლების ნაციონალური მოძრაობა ჩემს აზრით უფრო მტერია საქართველოსი და არა ოპოზიცია ასე რომ 21 მათი ისევ დაბრუნების დასაწყისი ნამდვილად არ იქნება და იქ არ გამოცხადდება ის რაოდენობა ხალხის რომელიც გამოხატავენ თავიანთებას იქ მოვლენ ისევ და ისევ ის ხალხი რომლებიც დაშანტაჟებული რომლებიც აქვთ კომპრომატები და რო არ მოვიდნენ საკუთარ თავზე და კარგავენ ისეთი ხალხი იქნება ვალენდელი ხეთ ბილიში გავს თქვენ რომ იქნებ თქვენ ხალბატონო შვიდობა შვიდობა ქართველების დაპირისპირებას ვაპროტესტებ მეც არაფერს თანხმობა და ერთობა გვინდა და გულოდივართ ბავშვები გვანდელი აქციის შესახებ როგორ შეიტყვეთ ჩვენი სურვილი გვაქვს მოსული დაბიგეთ გავართ ზუგდიდელები გზადები ქველინი ლოტავს ლიბოსა ვერ იქამს თუ სოფელი ფეხებზე დამიკიდოსა ვერ იქამს თუ სოფელი ფეხებზე დამიკიდოსა ვერ იქამს თუ სოფელი ფეხებზე დამიკიდოსა ჩვენს გამარჯვებას გაიმარჯოს დიდი მადლობა ყველაფერთვის დიდი მადლობა უარი მას მოძრაობას უარი ბრატას უარი გოფატაციას დიდი მადლობა